საბელს რო გავუკეთებთ, ერთ-ერთი მოსალოდნელი რეაქციაა, რომ ის დაიწყებს უკან სიარულს და ესე თავის ქნევას და მოკლედ ძალიან ზოგს ძალიან ზოგი არც იმჩნევს, მაგრამ ზოგი იწყებს უკან გაქაჩვას. ერთადერთი რა შანსიც გვაქვს ყოველ შემთხვევაში დავაკავოთ საბელი, არავითარ შემთხვევაში არ მევუშვათ თავის ნება და გაკიდება არ დავიწყოთ. უნდა დავიჭიროთ, შევბოჭოთ და დაველოდოთ დამშვიდებას თვითონ ძაღლის. ამავდროულად უმჯობესი არის მაგ სიტუაციაში, რომ სასუნთნავით რაღაც წესახალისებელი გქონდეს, რომ მომენტალურად ძაღლი თქვათ სიტყვაზე რომ დასტაბილურდება და მერე ჩვენსკენ სვლას დაიწყებს, რაღაც წავახალისოთ ან შექებამოფერებით, ან სასუსნავით, ან რაღაცა ისეთი რაღაცით, რაც ძაღლს უხარია. ესე იგი მაშინ როცა ჩვენსკენ სვლას დაიწყებს. აი იმ დაჭიმულ მდგომარეობაში არა, ხო? დაჭიმულ მდგომარეობაში და აჟიტირებულ და შიშის მომენტში არავითარ შემთხვევაში არ უნდა მოვეფეროთ, რადგან ეს მერე შიშს უფრო გაუღრმავებს და უფრო გაუმძაფრებს. მაქედან გამომდინარე არავითარ შემთხვევაში შიშის დროს შექებამოფერება და ისინი არ არის საჭირო.